მე ვარ თაია ჭიჭინაძე. Prime House-ის მეოთხე სეზონის ახალი მონაწილე. საზოგადოებამ გამიცნო მესამე სეზონიდან როგორც ნიკო ქართველის ყოფილი მეუღლე. ადამიანებმა ვერ გაარკვიეს სინამდვილეში ვიყავი მოქმედი ცოლი თუ ყოფილი ცოლი. იყო უამრავი ჭორი, მithქმა-მოთქმა. მაგ პერიოდში ვიყავი ნიკოლოზ ქართველის მოქმედი ცოლი, მაგრამ დღეს უკვე ყოფილი ცოლი ვარ. საკმაოდ რთული იყო ჩემთვის როგორც ქალისთვის იმ ყველაფრის ყურება, რისი ყურებაც ყოველდღიურად მიწევდა. ვუყურებდი როგორ მღალატობდა ჩემი საყვარელი ადამიანი 24 საათის რეჟიმში. რთული გზა გავიარე, ძალიან ცუდად ვიყავი როგორც ფსიქოლოგიურად, ისე მორალურად, ისე ფიზიკურად. მე ვიყავი ქალი, რომელსაც უღალატეს, მიატოვეს, გამოიყენეს. ამ პერიოდში ვიყავი სრულიად უფუნქციო. თავს ვგრძნობდი ძალიან ცუდად. გადამწყვეტი იყო ერთ მშვენიერ დღეს, როცა გავიღვიძე, მივხვდი, რომ ადამიანები ცხოვრებას აგრძელებდნენ. ეს იყო ის მომენტი, როცა ჩემს თავს ვუთხარი, რომ ეხა უნდა გადარჩე და ფეხზე ადგე და ცხოვრება თავიდან დაიწყო. ყველაფერი თავიდან ვისწავლე. გაღვიძება, ადგომა, სიარული, მაგრამ ვისწავლე. ბედნიერი ვარ ცხოვრების ამ ეტაპზე, იმიტომ რომ მთელი ჩემი ყურადღება მიპყრობილია მხოლოდ ჩემს საქმეზე. გავხსენი ჩემი ატელიე, სადაც ვქმნი ულამაზეს კაბებს. ვუსმენ მხოლოდ საკუთარ სურვილებს, საკმაოდ კარგ დროს ვატარებ მეგობრებთან ერთად. Prime House-ში შემოვდივარ იმის გამო, რომ საზოგადოებას დავანახო ისეთი თაია, როგორიც ვარ დღეს, ბედნიერი, შემდგარი, ლაღი. მინდა რომ Prime House-ის ისტორია შევცვალო და ვიყო მეოთხე სეზონის ქალი გამარჯვებული.